უთხრობათა შორის კომისიის დღევანდელ სხდომაზე დიდი დრო დაეთმო კარალეთის ინციდენტის განხილვას. ქართულმა ოცნებმა მომხდარის გამოძიება და დამნაშავების სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის დაჭისრება მოითხოვა. მსგავსი ინციდენტების თავის ასარიდებლად პარტიები პოლიციის გაძლიერებას და მობილიზებაზე შეთანხმდნენ. გარდა ამისა, ნაციონალური მოძრაობა წინასაარჩევნო ქცევის წესების შესახებ ერთიანი დოკუმენტის შექმნის თაობაზე გამოვიდა. Ჩვენ მოვითხოვეთ ასევე მონიტორინგის დაწესება აი ამ ადმინისტრაციულ წესით დაპატიმრებულ პირებზე, იმიტომ რომ გვაქვს ინფორმაცია გადაუმოწმებელი, იმიტომ რომ ჩვენ ვერ ვაკონტროლებთ საშელასრულებს და წესებულებებს და წინასწარ დაკავების საკნებს, რომ ციხეში ხალხით უბოდოს არამდე ზიანა ციხეში, მათ ხალხს ჩასვამენ რამოდენიმე დღით და მერე ან თავისუფლებენ. თუმცა კვლავ ვიმეორებ ჩვენი კატეგორიული და პრინციპული მოთხოვნა კარალეთის დანაშაულის გამოძიება და ხალხის პასუხისგებაში მიცემა არ ადმინისტრაციული, არამედ სისხლის სამართლებრივი წესით. იყო ინიციატივა ხელისუფლების მხრიდან, ჯერჯერობით არა ტექსტი წარმოდგენილი, არამედ იდეის დონეზე, თუ შეიძლება ასე ითქვას, რომ შეიქმნას გარკვეული დოკუმენტი, რაღაც ეთიკის კოდექსის მსგავსი, რომელზედაც ხელს მოაწერენ პოლიტიკური ორგანიზაციები და რომელიც რაღაც მშვიდობიან ატმოსფეროში არჩევნების ჩატარებას, რაღაც ნორმალურ ქცევებს და ასე შემდეგ დაადეკლარირებს ცალკეული პოლიტიკური ორგანიზაციების მხრიდან. იმას საარჩევნო პროცესი სტაბილურად და მშვიდობიან პირობებში ჩატარდეს და არ ქონდეს ინციდენტებს ადგილი და მთავარი აქ თემა იყოს თქვათ პროგრამები, ჩვენ პოლიტიკური პარტიები ერთმანეთთან დებატები გავმართოთ და ამ შემდეგ და ამისთვის აუცილებელია რომ იყოს გარკვეული პრევენცია ხელისუფლების მხრიდან, ძირითადად ეს ხელისუფლების პასუხისგებლობაა და ამაზე იყოს საუბარი.